სტუდიაში მოვიწევ სალომე სამადაშვილს, პარლამენტის წევრს, ლელო საქართველოსთვის პოლიტიკურ დივანს საღამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ლელოს აქვს სიახლეები გამსხვილების თვალსაზრისით, ეს შეგვიძლია ჩავთვალოთ ამ ცენტრის საბოლოო კონფიგურაციად, თუ დარჩნენ პოლიტიკური პარტიები, რომელთანაც შეიძლება კიდევ საუბარი უფრო მეტად გამსხვილებაზე. მადლობთ ხო მოწვევისთვის. მოდი ჩვენ დავიწყოთ პირველ რიგში ამოცანა რა არის, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი სხვა პოლიტიკაში არის გზა ამოცანის განსახორციელებლად. ჩვენი ამოცანა არის ნათელი. არჩევნების მეორე დღეს ჩვენ უნდა ნახოთ კონფიგურაცია, რომლის შედეგადაც ვიძინა ივანიშვილს არ ექნება პარლამენტში 76 ხმა, რომელიც სჭირდება მთავრობის ფორმირებას. რა სჭირდება ამას? ამას სჭირდება ის, რომ არც ერთი პროდასავლური განწყობის, ასე ვთქვათ, და ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ზუსტად ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილს კოალიციას არ შეუქმნის, არც ერთი ესეთი ძალა გარეთ არ დარჩეს, ხო? ანუ აი 76 ხმის მაქსიმალური მობილიზაცია და ამ შემთხვევაში ცხადია, ეხლა პოლიტიკური კონკურენცია არის და რა თქმა უნდა ჩვენც მათ შორის ჩვენ ცენტრს იმედი აქვს, რომ ძალიან დიდი წილი იქნება, ხო, 76 ხმაში ჩვენი, მაგრამ საბოლოო ჯამში საერთო ამოცანა არის ეს. ამიტომ ჩვენ ვუყურებთ ამგვარად, ასე ვთქვათ, ჩვენი აი ამ ალიანსების, მოდი ესე დავარქოთ, პოლიტიკური ალიანსების საკითხს, რა მოგცემს ჩვენ შანსს, რომ უზრუნველყოთ ეს, რომ 76 ხმა იყოს შესაბამისად იმ ძალების ხელში, რომლებიც ბიძინა ივანიშვილს კოალიციას არ შეუქმნიან და ჩვენ დავამარცხებთ რუსულ ხელისუფლებას. ამიტომ ეს არის, მე უფრო ვფიქრობ, რომ დასაწყისი პროცესის, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ლელომ ძალიან დიდი ხნის წინ თქვა, რომ უნდა შეიქმნას, გამსხვილება უნდა მოხდეს, ანუ უნდა შეიკრიბოს რაღაცნაირად აი ეს გაფანტული რესურსი პოლიტიკური, რომელიც შესაძლოა საფრთხის შემცველი იყოს აი თვალსაზრისით, რომ პოლარიზაცია ისევ მოხდეს და ამ პოლარიზაციით ისარგებლოს ისევ ქართულმა უცნებამ და შეინარჩუნოს ხმები. ამიტომ ჩვენ არ გამოვრიცხავთ, ცხადია, ნუ ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, რომ ეს იყოს დასაწყისი პროცესის და გაგრძელება მოყვეს. კი ბატონო, ეს საინტერესო საკითხი რატომ არის კიდევ? აი შეიქმნა ვთქვათ, ერთი ცენტრი ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, შეიქმნა მეორე ცენტრი, გვარამია, ჯაფარიძე, ელენე ხოშტარია. ესენი მაინც იდეოლოგიურად უფრო ახლოს იყვნენ ერთმანეთთან. აი ლელოს შემთხვევაში მაგალითია იმის, რომ რაღაც უფრო დიდი მიზანი ასე ვთქვათ, იქვემდებარებს შედარებით ისეთ განსხვავებებს, ერთი სიტყვით. გადაფარა დიდმა მიზანმა იდეოლოგიური რაღაც განსხვავებები, ხო? ან ანადოლიძე მაგალითად მემარცხენე მიმართულების არის განსხვავებით ლელოსგან, მაგრამ ითქვა, რომ ეს არ არის ახლა ამ წუთას მთავარი საკითხი, მთავარია ივანიშვილის გაშვება ხელისუფლებიდან. აი სხვა პოლიტიკურ ძალებთან, რომლებიც შეიძლება ახლოს იყვნენ ბარიერთან, ან იყოს რისკი, რომ ვერ გადალახოს, რა შეიძლება იყოს ისეთი წინა აღდეგობები, რაც შეუშლის ხელს კიდევ უფრო გამსხვილებას, მაგალითად თქვენს პოლიტიკურ ცენტრში, რომ შემოვიდნენ სხვებიც? ხო, ისეთ რა, ახლა პირველ რიგში, ანუ ჩვენ მიუხედავად განსხვავებებისა, ამავე დროს ის გაერთიანება, რაც გუშინ შეიქმნა, ყველა თანხმდებით იმაზე, რომ ხელფასი 1000 ლარი უნდა იყოს ქვეყანაში, თანხმდებით იმაზე, რომ 200000 სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას, რო ის რაც ხდება, რომ ჩვენ ახლა ერთი წელიწადი რო შეადარო, ანუ შარშან ივლისთან შედარებით 70% შემცირდა პირდაპირი ინვესტიციები ჩვენს ქვეყანაში უცხოური, რაც ნიშნავს შემდგომ გაღარიბებას ქვეყნის, რომ ეს უნდა დასრულდეს. თანხმდებით იმაზე, რომ ანაკლი სპორტი ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი ამ ქვეყნისთვის და დასავლური სწორედ ასე ვთქვათ ინვესტიციებით ეს პროექტი უნდა განხორციელდეს. ანუ ჩვენ ძალიან ბევრ საკითხზე ახალგაზრდებთან დაკავშირებით ის, რომ ამთავრებს უნივერსიტეტს ადამიანი, მას უნდა მიეცეს ანაზღაურებადი შანსი, რომ შევიდეს სტაჟირების სახით სამუშაო ბაზარზე. ამ ყველაფერზე ჩვენ თანხმდებით, გარდა იმისა, რომ თანხმდებით იმ მთავარ თემაზე, რომ ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი უნდა დაიწყოს სწრაფად, ჩვენ გვაქვს სამოქმედო გეგმა, როგორ უნდა განხორციელდეს ის რეფორმა, რაც ამისთვის არის აუცილებელი და ეს არის ჩვენი პლატფორმა მათ შორის საერთო. ამიტომ ახლა ჩვენ ასე ვთქვათ, შეიძლება რაღაც განსხვავებები გვერდზე დავდებით, მაგრამ საბოლოო ასე ვთქვათ მიზანზე, რომ ქვეყანა არის აცდენილი, ანუ მიექანება უფრსკულისკენ და ეს უნდა შევაჩეროთ ამაზე პირველში თანხმდებით,
და ჩვენ არასდროს არ ჩაგვიკეტავს კარი, ასე ვთქვათ, არავისთვის, ხო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მომბობ, ამ შემთხვევაში ინტერესი არის რა, რომ ბარიერს მიღმა არ უნდა დარჩეს არავინ და ბიძინა ივანიშვილმა არც ერთი მანდატი არ უნდა ჩაიდოს ჯიბეში, იმიტომ რომ სინამდვილეში ხო ამისი იმედი აქვთ მათ, იმიტომ რომ აი შეხედათ ახლა რა აბსურდული მოცემულობა გვაქვს და ამით დავასრულებ, რომ აცხადებენ, რომ 60% გვაქვსო ჩვენ, ასე იგი მხარდაჭერაო და ამ დროს იმდენად სასოწარკვეთილებას არიან მიცემული ელექტორალურად, რომ აი ხო მაგალითად წინა საარჩევნოდ ფიქრობენ, რომ ამნისტიით ეცდებიან ვიღაც ადამიანების მოსყიდვას, რომ აი ამნისტიას გამოვაცხადებთ და რა ჰუმანურობაზე არის საუბარი ხელისუფლებისგან, რომელიც ქუჩა-ქუჩა დაზდევს ბავშვებს საცემრად, ხო? ხა ვიშჯერა ამის, რომ ჰუმანურია ეს ხელისუფლება. წინა საარჩევნო, ასე ვთქვათ, რაღაც მოძრაობა, იმიტომ რომ ძალიან ცუდად აქვთ რეალურად საქმე. მათი მხარდამჭერები არსებობენ ჯერ, მაგრამ ეს არის აი როგორ გითხრათ, უკვე როდესაც ესე ნათლად დაინახა ხალხმა, რომ არჩევანი არის რუსეთს და ევროკავშირს შორის, ეს ხო უკვე ძალიან ნათელი გახდა ყველასთვის. ამიტომ მათ აქვს სწორედ იმის იმედი, რომ ეგება დაქუცმაცება შენარჩუნდეს, ბარიერი ვერ გადაალახოს გარკვეულმა პარტიებმა და მერე ჩაიდონ ეს მანდატები ჯიბეში. და ამის შესაძლებლობა ჩვენ არ უნდა მივცეთ. ჩვენ ესე გვჯერა და გვჯერა იმის, რომ ჩვენი გაერთიანება ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. კი ბატონო, აი ამ კონფიგურაციებთან დაკავშირებით ერთი შეკითხვაც, რომელიც ეხება გახარიას. მამუკა ხაზარაძეს ჰქონდა განცხადება, მან თქვა რომ შეკითხვები მაქვს, მერე გახარიამ თქვა რომ მას არ აქვს შეკითხვები ხაზარაძესთან. რა შეკითხვებზეა ლაპარაკი? რაღაც 4 შეკითხვაზე და საერთოდ რა ხდება გახარიას პარტიასა და ლელოს შორის? არის თუ არა რაიმე გადაკვეთის წერტილები, საერთოდ რა ურთიერთობებზეა ლაპარაკი და რატომ არის ასე ვთქვათ ეს სატელევიზიო გადაზახილები პარტიის ლიდერებს შორის? მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ არ გვაქვს მათთან მოლაპარაკება არანაირი, არც კულისებს მიღმა და არც რაღაცა ასე ვთქვათ ჩუმად. რა შეეხება იმას, რომ შეკითხვები არის გახარიასთან, ახლა ეს შეკითხვები რაღაც ლელოს ხო არა აქვს? დიახ. იმიტომ რომ აი ახლა მაგალითად თქვენთან სანამ შემოვიდოდი სოციალურ ქსელში, ვადევნებდით ფალყურს, დისკუსია იყო სწორედ ამ თემაზე. ძალიან ბევრ ადამიანს მიეჩნია, რომ გახარიას ხმები რომ არ უნდა დაიკარგოს, ხო? ანუ მან ბარიერი რომ გადალახოს, ეს არის ასე ვთქვათ პროცესისთვის ხელშესახები და ასე ვთქვათ ხელშესახები დანამატი იქნება. მაგრამ ამავე დროს არიან ადამიანები თავის შეკითხვებით მასთან, ხო? იმიტომ რომ ეს უკავშირდება ახლა, რა ვიცი, მე შემიძლია გითხრათ, მე რას ვფიქრობ, რა არის ეს შეკითხვები. ეს შეკითხვები უკავშირდება რა მოხდა 20 ივნისს, ხო? ანუ ვინ გასცა ბრძანება? თუ ასე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით არის საზოგადოებაში შეკითხვები. ეს შეკითხვები შეეხება იმას, რა მოხდა ანაკლის სპორტთან დაკავშირებით, ხო? იმიტომ რომ ნუ ახლა პირდაპირ გამოაცხადა ივანიშვილმა, რომ ამერიკელებს არაფერი არ ესაქმებათ შავ ზღვაში. ეს პროექტი მოკლეს და ახლა ხედავთ, რომ რუსულ-ჩინური ინტერესებისთვის აპირებენ ამ სპორტის გადაცემას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური, არ მხოლოდ ეკონომიკური, გეოპოლიტიკური თვალსაზრისითაც. ახლა ამაზე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას მეტი სიცხადე სჭირდება და იცით რა, რაღაცნაირად ეს შეკითხვები გახარიასთან აქვს ყველას. ყველას. ჟურნალისტებს, პოლიტიკურ პარტიებს, ყველას აქვს. მაგრამ ეს რაღაცნაირად წინა საარჩევნო კამპანიის დისკურსი გახდა უკვე და განსაკუთრებით იგრძნობა ლელოსა და გახარიას შორის. ნუ ამას შეიძლება ახსნა კონდეს ის, რომ ანაკლის საკითხი არის როგორც მინიმუმ, ხო? მაგრამ ეს ახლა რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი? შეგძლიათ მითხრათ, თუ კი ამ შეკითხვებზე პასუხები იქნება, ისეთი პასუხები, რომელიც დამაჯერებელი იქნება საზოგადოებისთვისაც რაღაც დოზით და თქვენი პოლიტიკური გაერთიანებისთვის, ეს ნიშნავს, რომ ერთმანეთისკენ შეიძლება გაგეხსნათ გზები უფრო მეტად. ნახე, ნახე, აი ახლა ძალიან პირდაპირ და გულახდილად ვიტყვი, რომ ამ მოცემულ მომენტში ჩემთვის, ხო, პირადად როგორც აქტიური პოლიტიკოსისთვის, აი მართლა ძალიან მეურადი, საერთოდ ძალიან მაღიზიანებს ეს რაღაცა ნაცკოცური დისკურსი, რომ ვიღაც ნაცია, ვიღაც კოცია, ვიღაც ნაცი იყო, ვიღაც კოცი იყო. აი გონია, რომ ეს მხოლოდ ხელისუფლება სჭირდება ეს დანაწევრება. მე მაგალითად მართლა არ მაინტერესებს გუშინ ვიღაცა რა პოზიციაზე იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ ვერ ხედავდა დიდხანს, რომ ეს კაცი არის რუსული პროექტი და რუსეთისკენ მიაქანებს ამ ქვეყანას. და შეცდომები ყოველს დაუშვია, ხო? იმიტომ რომ ნუ ვიღაცას მეტინდობის მანდატი მიუცია, ხო? მაგალითად ხელისუფლება
ხელისუფლებისთვის, ამ ხელისუფლებისთვის უფიქრია, რომ რაღაც შეთანხმებას ხელს თუ მოაწერ, შეასრულებს, არ შეუსრულებია. ანუ არავის არ გუშინ სად იდექი, აი ამით, ხო? იმიტომ რომ იგივე პრეტენზიები აქვს წინა ხელისუფლების წარმომადგენლებს. ამიტომ ეს დისკუსია ჩემს საერთოდ უნდა ჩაიხუროს და უნდა მომავალზე ვიყოთ კონცენტრირებული. აი მომავალში ჩვენ ეხლა აი დაუყოვნებლი, ხო? აი 26-ში რაც გვჭირდება, ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ 76 მანდატი ხელში ვერ დაიჭიროს ბიძინა ივანიშვილმა. ეს არის ამოცანა. და ეს ამოცანა არის იმდენად დიდი, იმიტომ რომ სხვა შორის ვიღაცა მახსენა, მე მგონი გახარიამ სწორედ, რომ ორი არჩევნები არის, სადაც კიდე შანსი არის 20-24-ის და მე 25-ის. და მე არ ვიზიარებ ამას. მე ვფიქრობ, რომ ერთი არჩევნები არის, აი ეს არჩევნები არის, როდესაც ჩვენ გვაქვს კიდე შანსი, იმიტომ რომ ამ არჩევნებზე ან გადავდეხავთ ჩვენ ვითარებას, ან უბრალოდ მართლა ბელარუსიზაციის გზას ადგება, ხო, საქართველო, ანუ არ თავი არ უნდა მოვიტყუოთ, რომ მეორე კიდე რაღაც შანსები, ასე ვთქვათ, იარსებებს. ამიტომ, როდესაც ესეთი წვავე ყოფნა, მართლა რაღაცა ყოფნა არ ყოფნის, არსებობა არ არსებობს საკითხი, თქვა სახელმწიფოსი, იქ შეუძლებელი ალიანსიც უნდა შედგეს. შეუძლებელი, არ ვიცი, რაღაც ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნაბიჯი უნდა გადაიდგას. ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ის 76 მანდატი ხელში არ ეჭიროს ბიძინა ივანიშვილს. ამისთვის თუ საჭიროა ალიანსები, რომელიც მაქსიმალურად უზრუნველყოფს იმას, რომ არც ერთი, კიდევ ვამბობ, პროდასალური ხმის რაოდენობა, რამდენიმე 1000, რამდენიმე 100000 არ დარჩეს აუთვისებელი, ხო, სისტემაში, იმიტომ რომ ყველას ხო გვესმის, რომ ბარიერი ამიტომ არ დაწია რა ქართულმა უცხოელმა, ხო? ამიტომ ჩვენ ლელო ამას უდგება აი ამ მენტალიტეტით, ამ ასე ვთქვათ მიდგომით, ამ ფილოსოფიით, რომ ყველაფერი რაც არის მომგებიანი იმისთვის, რომ 76 ხმა ეჭიროს ხელში გაერთიანებულად არა ბიძინა ივანიშვილის მოკავშირეებს და პოტენციურად არც ერთი ასე ვთქვათ ეს ძალა გარიგებაში არ შევა ბიძინა ივანიშვილთან, ჩვენ კი ბატონო, მე მინდა გადავიდეთ სხვა საკითხებზე საერთაშორისო კონტექსტზეც, მაგრამ მანამდე არ შემიძლია ესეც არ ვიკითხო. აქვს თუ არა მნიშვნელობა აი გახარიას პოზიციას, უბრალოდ იმას, რომ ახლა არ ამბობს აი ესე ცალსახად, ვისთან როგორ შეიკრება კოალიცია. ეს მნიშვნელოვანია თქვენთვის, რომ პოლიტიკურმა პარტიამ ახლავე თქვას, რომ ქართულ ოცნებას არ შეუკრავს კოალიციას, იქნებ სწორი სტრატეგიით მოქმედებს, რომ ასე ვთქვათ, ამორჩეულთა გარკვეული რაოდენობა არ დააფრთხოს და ვერ მიაბას ადვილად ქართულმა ოცნებამ პროპაგანდისტულად ეს პარტია გახარიასე, ასე ვთქვათ, სხვა ოპოზიციას. ხა, მე სხვა პარტიებზე არ მინდა საუბარი, მათი საქმეა რა სტრატეგია და ტაქტიკა ექნებათ. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი პოზიცია არის ძალიან ცალსახა და მათ შორის იმ ხალხის, ვინც შემოუერთდა ჩვენ რაღაც ცენტრს, რომ ჩვენ ცალსახად ვამბობთ და ღიად ვამბობთ, რომ არასდროს არანაირი შეთანხმება ბიძინა ივანიშვილის რუსულ პროექტთან არ შედგება და ვერ შედგება, იმიტომ რომ აქ ხო არ არის საუბარი, პოლიტიკაში შეიძლება, რომ მოწინააღმდეგების კოალიციამ მართოს ქვეყანა და ევროპაში ხშირად ხდება ესე, მაგრამ აქ ჩვენ საუბარი ხო არ გვაქვს ქართულ პოლიტიკურ ძალასთან, ჩვენ საუბრობთ რუსებზე. რუსებს კოალიციას არ შეუქმნით. ეს ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი და ვფიქრობ, რომ ალბათ ამორჩევისთვისაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ნახოთ პროცესები როგორ განვითარდება. ჩვენ გუშინ რაც დავიწყეთ, ვფიქრობ, რომ არის სწორი, ასე ვთქვათ, გზა. სწორი გზა არის, რომ სხვაგანაც მიმდინარეობს აი ეს გამსხვილების პროცესები, მაგრამ ნახე, აი რომ ამით შევაჯამებ. მნიშვნელოვანი რა არის, რომ ჩვენ რო შევხედოთ ყველა წინა არჩევნებს და განსაკუთრებით თუ შევხედავთ ეხლა როგორი არის რეიტინგი პარტიების, რეალურად აი ეს ნაცქოცური დიქოტომია, რომლის შენარჩუნებასაც ესე ცდილობს ივანიშვილი, ნახევარსაც კი ვერ აგროვებს ხმების ამომრჩევლის. ანუ ნახევარზე მეტი ამომრჩევლის ამბობს, რომ მე არც ქართული ოცნება აღარ მინდა, მაგრამ არც ნაციონალური მოძრაობა არ მინდა. ამ ადამიანებს ესენი ელუდებიან შეთავაზებას და ლელოს მიდგომა სწორედ ეს არის, რომ წარსულისკენ არ ვიყურებით. მომავალზე უნდა შევთანხმდეთ, რას ვაკეთებთ მომავალში, ამიტომ მოვაწერეთ ჩვენ ხელი მათ შორის პრეზიდენტის ქარტიას, ქართულ ქარტიას, შევუერთდით პარტიების ერთობლივ დეკლარაციას ბრიუსელში და ვაპირებთ, რომ წინ ყურებით სიახლე შევთავაზოთ საქართველოს. ეს არის მთავარი ხაზი, თუ კიდევ არის რაღაც ისეთი, რამაც ამომრჩეველი უნდა მოხიბლოს. თქვენ ეუბნებით არ ქართულ ოცნებას,
არა ნაციონალურ მოძრაობას ასე გამოდის პრინციპში. არა მხოლოდ, ამომრჩეველს აინტერესებს ხო პირველ რიგში შენ შეიძლება არც რა ვიცი არც ნაცი იყო და არც კოცი იყო, მაგრამ რას პირდაპირ ხომ ერას მეუბნები რას გააკეთებ და ამიტომ არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეხლა როდესაც უკვე აქტიურ კამპანიაში უკვე ახალი კონფიგურაციით გადავალთ, ვესაუბროთ ადამიანებს ძალიან კონკრეტულ პრობლემებზე, რომელიც მათ აწუხებს, იმიტომ რომ ნუ ეხლა რა გითხრა, ჩვენ ვართ რეგიონში, ანუ კატასტროფული მონაცემები გვაქვს რეგიონში საერთოდ, ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გვაქვს ახალგაზრდების დასაქმების. რა თქმა უნდა, უნდა ვესაუბროთ ახალგაზრდების დასაქმებას, როგორ ვაპირებთ, როგორ ხედავთ განათლების პრობლემების გადაჭრას, ხო? ხო, ნახეთ, რომ ახლა კიდე წინასაარჩევნო შეეცადნენ, რომ გაეზარდათ ხელფასი რაღაც ნაწილისთვის მასწავლებლების და ამით პირიქით გააღრმავეს კრიზისის სისტემაში, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს არ არის მორგებული იმას, რომ ხარისხი გაუმჯობესდეს განათლების და ამ დროს უსამართლო აღმოჩნდა. და უსამართლო აღმოჩნდა და ამ დროს ჩვენ გვაქვს კატასტროფული მონაცემები განათლებაში. განათლების რეფორმაზეც უნდა ვისაუბროთ. უნდა ვისაუბროთ პენსიაზე, იმიტომ რომ კატასტროფულ მდგომარეობაში არიან პენსიონერები, მე მხვდებია პენსიონერები, რომლებიც არ ვიცი მუშაობენ კიდე დამატებით სადმე რამე თუ შეუძლიათ, იმიტომ რომ წამლის და პურის ფული არ ყოფნით ის პენსია, რაზე ცხოვრობენ. მილიონი ადამიანი არის წასული ქვეყნიდან, გენოციდი ეკონომიკური. ეს როგორ უნდა შევაჩეროთ? სამუშაო ადგილები 200,000 როგორ შევქმნათ? ნარკომანიის პრობლემა, ძალიან ბევრი ადამიანი არის ამით დაინტერესებული. ნარკოტიკების, ასე ვთქვათ, აი ნარკოდანაშაული ქვეყანაში აფეთქდა და აქაც ჩვენ გვაქვს კატასტროფული მონაცემები. როგორ ვაპირებთ სხვანაირი პოლიტიკის გატარებას ამაზე? და რა თქმა უნდა, ის დიდი თემა რაც არის ევროპული მომავალი ამ ქვეყნის, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა აი წარმოიდგინე აბსურდია ამით შევაჯამებ. ესე იგი, კანდიდატის სტატუს რო იღებს ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანებაზე, ეს პირდაპირ პროპორციულად არის მიბმული იმაზე, რომ პირდაპირ ინვესტიციები უნდა აფეთქდეს ქვეყანაში, იმიტომ რომ ჯერ კიდე ფასები არის დაბალი, მომავალში იცი რომ ევროკავშირის წევრი იქნება ეს ქვეყანა და აი უნდა მორბოდნენ აქ ინვესტორები. და ჩვენ რა მოცემულობა გვაქვს? 70% შემცირდა. შემცირდა რატო? იმიტომ რომ ყველა ხედავს, რომ კანდიდატის სტატუსი კი მოქცეს, მაგრამ ხელისუფლება სრულიად ლოგიკურია რომ ეს მოხდა. ხო, ეს მიგვაქანებს და ეს ყველაფერი უნდა შევცვალოთ და ამაზე ხალხს უნდა ველაპარაკოთ წართმეულ შანსებზე და სამომავლოდ ეს შანსები როგორ უნდა გამოიყენოს. კი ბატონო, საქართველოს ფოკუსშია დასავლეთის, ჩვენ გვესვის ძალიან მძიმე განცხადებები. აი ამ განცხადებების შეფასებას გთხოვთ ახლა. აი ეს ტენდენცია რას გვიჩვენებს, ხო? აი ფოკუსში არჩევნები, საქართველო მთლიანად და ხელისუფლება, რომელიც იმ პოლიტიკას ატარებს, რასაც ხედავთ და აღარ მინდა ახლა გავიმეორო ის, რაც ილაპარაკა ივანიშვილმა და როგორ პირდებოდა, რომ აი ეს ყველაფერი შემრჩება და მე თავიდან დავალაგებ დასავლეთთან. აი ეს არის თუ არა ბლეფი და როგორ შეგიძლიათ აუხსნათ ეს აუდიტორიას, რომ ივანიშვილი ამ ნაწილში ციტყუება და რომ დასავლეთთან მის პირობებში შემოტრიალების შანსი აღარ არსებობს. მაგრამ მისივე ტყუილები უნდა გავეხსენოთ, ხო, პირველ რიგში შევახსენოთ ხალხს. ჩვენ ყველას გვახსოვს ეს, არ გვატყუებდნენ, არ გვევნებოდნენ ომი თუ არ დავიწყოთ კანდიდატის სტატუსს არ მოგცემენ. ნუ ეს ამას არ ამბობდა ქართული ეცნება. და მივიღეთ თუ არა კანდიდატის სტატუსი, ხო, მივიღეთ. მივიღეთ რატო? იმიტომ რომ მაშინ რუსული კანონის წინააღმდეგ ხალხმა იბრძოლა და დაინახა ევროკავშირმა, რომ ნუ მთავრობამ რაღაცა შეცდომა დაუშვა, ხალხი ქუჩაში გამოვიდა და უკან დაიხიეს, ხო? და ნუ ჩათვალეს, რომ შესაძლებელი იყო და გეოპოლიტიკური დღისასრიგიდან გამომდინარე და ხალხის დამსახურებით მიეცათ. ანუ ხო გაშიშულდა ტყუილი, რომ არავინ არანაირი მეორე ფრონტის გახსნას არავის ართხოს და კანდიდატის სტატუსი უკავშირდება შენ ქვეყანაში რეფორმების გატარების სურვილს. მოგცეს კანდიდატის სტატუსი და გამოვიდა ეს და იმან რა თქვა პროპაგანდისტმა ბიძინა ივანიშვილის რუხაძემ, რომ თავში ხელი შემოვირტყიო, რომ კანდიდატის სტატუსი როგორ მოგცესო, მაინცო წარმოგიდგენიაო. ესე იგი, აგრძელება თქვენს მოტყუებას, რომ იმას კი ართხოს ევროკავშირი, რომ კორუფცია არ იყოს ქვეყანაში და თქვენ შვილებს არ მოპაროთ ფული. თქვენ შვილებს პარავენ ფულს, ხო? ანუ რეალურად აი კორუფცია რას ნიშნავს, რომ თქვენი შვილების განათლებაში რო ფული უნდა იხარჯებოდეს, ის მიაქვს სახლში ვიღაცას და თავის შვილების განათლებაში ხარჯავს, აღარ დასავლეთში უშვებს აუცილებლად თავის შვილს სასწავლებლად.
იმას კი არ ამბობენ რომ ევროკავშირი გთხოვს რომ კორუფცია არ იყოს, მურუსიძე არ იყოს სასამართლო კვანის ასე ვთქვათ სათავეში, რომ რეფორმა გატარდეს ქვეყანაში. არა, ჩვენ გთხოვენ რომ ომის დაწყებას და ხო აღმოჩნდა რომ ტყუილი იყო ეს. აი ესეთივე ტყუილი არის ის დღეს რაც რასაც ამბობს იგი. ნუ ამას კიდევ უფრო ამყარებს ამ აბსურდს მაგალითად მოლდოვის მაგალითს თუ მოვიყვანთ, რომელმაც გაგვისწრო და რომელსაც აქვს, რომელსაც ფორმალურად ნეიტრალიტეტი უწერია და ამ პირობებშიც კი მოახერხა ის რომ ჩვენზე წინ არის დღეს და მასაც აქვს ეს პრობლემები რუსეთისგან, მაგრამ ვერაფერი იქ ვერ გააკეთა. მეტიც მოლდოვის აი ხო ესეც ძალიან დიდი ტყუილია, ხო? ესე იგი რატო შეგვიჩერეს ჩვენ დახმარება რეალურად, ხო? რატო აი მაგალითად ის 30 მილიონი რაც შეეხერეს უსაფრთხო. თავდაცვისთვის. თავდაცვის, იმიტომ რომ რუსები რო გმართავენ, ანუ ევროპამ თავის ფული დააბანდოს თავის მთავარი გეოპოლიტიკური მოკავშირის ხელისუფლების გაძლიერებაში. აი წარმოიდგინე რა აბსურდია ახლა. როგორ უნდა დახარჯოს 30 მილიონი ევროკავშირმა თავისი გადასახადის გადამხდელების ფული, როდესაც ამ ფულით უნდა ებრძოლონ მაგალითად ანტიდასავლურ პროპაგანდას და შენ ყავს კობახიძე პრემიერ-მინისტრი და ბიძინა ივანიშვილი რომელიც გამოდიან და თვითონ არიან თავარი წყარო ანტიდასავლური პროპაგანდას. ხო აბსურდია. თორემ მოლდოვას აეხლაც რამდენიმე კვირის წინ გადაეცა დამატებით უსაფრთხოების განსამტკიცებლად არამხოლოდ ფინანსური საშუალებები, არამედ ტექნიკური საშუალებებით. ევროკავშირი რეალურად ომში ჩათრევას კი არ ცდილობს არავის. პირიქით გიცავს შენ იმისგან, რომ საფრთხე რო გაქვს შენი მეზობლისგან უკეთესად იყო დაცული. და საქართველოსაც არანაირი შანსი არ აქვს, რომ შეინარჩუნოს გრძელვადიანი მშვიდობა და დაცულობა, თუ ჩვენ ევროკავშირის აქტიურად ევროკავშირის წიაღში არ ვიდრე ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, აი გამოვახმეურებით თქვენს ნათქვამს, რაც თქვით პროპაგანდასთან დაკავშირებით. სტრატეგიული კომუნიკაციების სამსახურები, რომელიც საქართველოში შეიქმნა დასავლური ფულით, მათ შორის ბრიტანული ფულით, მერე Facebook-მა მეტამ დაადგინა, გამოიძია, რომ სწორედ ეს სამსახურები ატარებდნენ ანტიდასავლურ პოლიტიკას. ანუ ძალიან დიდი აბსურდია, ხო, დააფინანსო შენი მტერი, ამას არავინ არ გააკეთებს რეალურად და რუსაც გადასცემ პირდაპირ ეს ფული, ხო? ხო, აი იგივე გამოდის. ამიტომ აი თქვენ რომ მკითხეთ და ამით რომ შევაჯამო ამ საკითხზე მაგალითად, ხო? რა ასე ვთქვათ, რა უნდა გაიგოს საქართველოს მოქალაქემ? საქართველოს მოქალაქემ იმ პოზიციებიდან რა ჩვენ გვესმის დღეს დასავლეთში, უნდა გაიგოს ერთი რამ, რომ ჩვენ ჯერ კიდე შანსს გვაძლევენ, იმიტომ რომ წინარე არჩევნები. აი ეს 26 ოქტომბერი იქნება ბოლო შანსი. ან ჩვენ ამ შანსს გამოვიყენებთ და ხელისუფლებას შევცვლით და ამის შემდეგ იცი როგორ ნახტომს ვაკეთებთ, რომ ეს იქნება მართლა შეუქცევადი ხდება ჩვენი დასავლური მომავალი, იმიტომ რომ რა ხდება, ნახე პარალელურად, ან ჩვენ რას გვეუბნებიან, რომ ეს მთავრობა უფრო შეიცვალოს და თქვენ დემოკრატიული პროცესი აღდგეს ქვეყანაში, ხო? ამის შემდეგ მოლაპარაკებები იწყება ევროკავშირთან გაწევრიანებაზე სწრაფად. ჩვენ გვეძლევა მილიარდობით დახმარება, რომელსაც ეს პროცესი ითვალისწინებს. ქვეყანაში შემოდის დასავლური ინვესტიციები ქმნის სამუშაო ადგილს. ამერიკა იღებს მეგობარ აქტს, რომლითაც ამბობს, რომ საქართველოს უნდა გაეზარდოს დახმარება, ოღონდ წინაპირობა არის ცხადია ის, რომ რუსები არ უნდა გმართავდნენ. გაეზარდება დახმარება უსაფრთხოების თვალსაზრისით. უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით არის, ხო, პოზიცია, რომ უნდა წინ წავიდეს ეს საკითხი თავისუფალ ვაჭრობასთან. ანუ ჩვენ ფაქტიურად ხონჩაზე დაგვიდეს უზარმაზარი შანსები დასავლეთმა და ეხლა გვეუბნებიან, რომ ამ შანსების გამოყენებისთვის გჭირდება სამართლიანი და თავისუფალი აქტი. კი ბატონო, და აი ამ შეკითხვას დაგისვამთ, ეს ჩემი ბოლო შეკითხვა იქნება თქვენ მიმართ. თქვენ რას ეუბნებით დასავლელ პარტნიორებს, როდესაც მათ ხვდებით არჩევნებთან დაკავშირებით? აი რა სჭირდება დღეს პოლიტიკურ სპექტრს და ამომრჩეველს, რაც მთავარია დასავლელი პარტნიორებისგან არჩევნების კონტექსტში? პირველი, რა თქმა უნდა, ჩვენ რაც ყველაზე მეტად გვჭირდება, ეს არის საქართველოს მოქალაქეების აქტივობა. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ დასავლეთმა რანაბიჯებიც არ უნდა გადადგეს, ჩვენ საქმეს ვერავინ ვერ გააკეთებს. ამიტომ მაქსიმალური აქტიურობა არჩევნებზე, მათ შორის ემიგრანტებს მინდა მოუწოდო მაქსიმალური აქტიურობისკენ, იმიტომ რომ მესმის, რომ ძალიან რთულია არჩევნებში მონაწილეობა, მაგრამ ყველამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ აი ეს არის როგორც არ ვიცი, უბრალოდ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ ამ არჩევნებზე მიხვიდე და ივანიშვილის წინააღმდეგ ხმა მისცე და ამას ვერავინ სხვა ვერ გააკეთებს საქართველოს მოქალაქების გარდა. დასავლეთ რაც შეეხება, დასავლეთ ჩვენ ვთხოვთ, რა თქმა უნდა, ძლიერ
Saddam Kurablo, Shesadleblobs, Quaranashi, mobilizations, as Mishnolvaniero, Chuanamokal Kemetsitodero, Zadkop Nariamis twist, the East Birget, Datsulo, Sarchonabisik Neba, Meor, Chuan Trout, Capiogans Hadebebs, the Westmith Capiogans Hadebebi, the Shepasebebi, Mitoro, Zalian Gajulot, Quaerogashirma, Shecherebulia, Sakartolos, and Eurogashir, she got every and every process. Meti Gajulot, the ასე ვთქვა თუ შავით თეთრზე არ ითქმის ხო ეს საკითხი ძალიან გაჭრილაც თქვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რომ ისინი შეშფოთებული არიან რომ ეს ქვეყანა მიდის რუსეთის მიმართულებით ანტიდემოკრატიული მიმართულებით და სტრატეგიული მოკავშირეები ვერ იქნებიან ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენი ქვეყნის გაჭრილათი თქვა ეს და მესამე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა ზეწოლის ასე ვთქვა გაზრდა და ესეც ხედავთ რომ არის ხო ხო იმიტომ რომ დღეს ხო აღარ იწევს ეჩს აი რამდენიმე წლის წინ შეიძლებოდა მე თუ სხვა ჩემს კოლეგებს ქონოდა აუცილებლობა რომ დაგვერწმუნებინა ვიღაც რომ ეს ხელისუფლება რუსეთის დავალებას ასრულებს დღეს ეს უკვე ყოველთვის ნათელია ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის სალმე სამადაშვილი იყო ჩვენი სტუმარი